რა მიზანს ემსახურება თქვენი შეფასებით, ანალიზით ეს ომი რუსეთის ტერიტორიაზე აქვს თუ არა ამ მოქმედებებს ტაქტიკური სამხედრო დატვირთვა, თუ ეს არის უფრო ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ომის ნაწილი, რომ უკრაინას შეუძლია არამხოლოდ ვთქვათ თავი დაიცვას და დარტყმა მიაყენოს მტერს, არამედ ძალიან ტკივნეულადაც უპასუხოს უკვე საკუთარ ტერიტორიაზე. მე გეტყვით რომ კურსკის ოლში გახორციელებულ მოქმედებებს სტრატეგიული დანიშნულება აქვს, მას აქვს როგორც სამხედრო კომპონენტი, ასევე პოლიტიკური, ასევე დიპლომატიური, ასევე საინფორმაციო. კი ბატონო. მოდი დავიწყოთ სამხედრო თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ჯერ ადრევეა საუბარი რა შედეგები შეიძლება ამას მოყვეს. მაგრამ როგორც მინიმუმ უკრაინა უკვე წარმატებით განახორციელა შეტევა რუსეთის ტერიტორიაზე, უფრო სწორედ რეიდი. ეს არ არის პირველი შემთხვევა უკრაინიდან მანამდე რამდენჯერმე ბელგოროდის ოლქში განახორციელდა რეიდი, მაგრამ ის იყო უშუალოდ რუსეთიდან წასული რუსეთის მოქალაქეების მიერ ორგანიზებული. ახლა კი უკრაინის შეერაღებული ძალების რეიდია კურსკის ოლქში და როგორც მინიმუმ ეს რუსებს აიძულებს ძალები გამოიყვანონ უკრაინაზე საოკუპაციო მიმართულებებიდან, ან დონეცკიდან, ან სამხრეთიდან, საიდანმე და გააძლიერონ კურსკის და ბელგოროდის ოკრები, როგორც მინიმუმ. თუმცა ჯერ ადრეა საუბარი, სადამდე გაგრძელდება უკრაინის შეტევა. რეალისტები რო ვიყოთ, უკრაინის ძალები არ ცდებიან საჰაერო თავდაცვის კოლგას, ანუ საჰაერო თავდაცვის დაცვის ქვეშ იმყოფება მათი ძალები, შესაბამისადაც მოქმედებენ. ეს არის სამხედრო კომპონენტი. კი ბატონო. მოდი ახლა ვისაუბროთ პოლიტიკური ახსენით, კომპონენტზე, პოლიტიკური კომპონენტი ამის ის არის, რომ ფაქტიურად პუტინს ეს ომი მიუტანეს საკუთარ ტერიტორიაზე, რუსეთის მოსახლეობა საკუთარ თავზე გძნობს თუ რამდენად მძიმეა ომის შედეგები და დროა რომ რუსებმა იგრძნონ თავი დაუცველად საკუთარ ტერიტორიაზეც. ეს არის პოლიტიკური კომპონენტი, ამას აქვს უდიდესი დიპლომატიური დატვირთვაც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ილუზია თუ კი რომ რუსეთი ფიქრობს, რომ რაიმე სახით მოლაპარაკებები დაიწყება და იცით რა, ისინი იტყვია, რომ ჩვენ სადაც ვდგავართ, ეს ტერიტორია ჩვენია, სადაც ჩვენი ჯარები დგას, ზუსტად იმის კონტფაქტს დაუყენებს უკრაინა ნებისმიერ დროს, რომ ისინი დგანან რუსეთის ტერიტორიაზე და შესაბამისად ეს მაშინ უკრაინის ტერიტორია ხო? ანუ უკრაინა უფრო ძლიერი იქნება მოლაპარაკების მაგიდაზე, ამაზეც არის გათვლა. არა, ამაზე გათვლა არ არის, მაგრამ ეს შეიძლება გამოყენებული იქნას მათ შორის მოლაპარაკების მაგიდას მაინც არ ვეტყვი, რა რუსებმა რომ ილუზია არ შეიქმნა და არ შეუქმნა არავის, რომ ისიც რა ჩვენ უკვე ეს ტერიტორია დავიპყარით და მოდი დაგვითმეთ. ესე არ იქნება ნამდვილად, ეს მაგის განმარტება და რა თქმა უნდა უდიდეს საინფორმაციო დატვირთვა ეს არის სამარცხინო პუტინის რეჟიმისთვის, ეს არის სამარცხინო რუსეთისთვის, რომელიც ცდილობს თვითონ სხვის ტერიტორიები დაიპყროს და ელემენტარულადაც ვერ დაუცვია საკუთარი თავი და საკუთარი ტერიტორია. ბატონო ლაშა, რაზე უნდა ფიქრობდნენ, იყვნენ ახლა კონცენტრირებულები უკრაინელი ჯარისკაცები? აი, რა რისკებს ხედავთ თქვენ ამ პროცესში? თქვით რომ ეს რაღაც ერთგვარი კოლგა იცავს მათ საჰაერო თავდაცვის ნაწილში, რა შეიძლება გააკეთოს მტერმა? არა, რეალურად რამის გაკეთება რო შეუძლია ხა თუ კი დაჯგუფებას აღმოაჩენს უკრაინელებს, მაგრამ უკრაინელები არაკონვენციურად მოქმედებენ. რა თქმა უნდა, артиლერია გამოიყენოს, სარაკეტო დარტყმა, ავიაცია გამოიყენოს, ყველანაირ შეიარაღებას გამოიყენებს, რაც ომშია, მაგრამ უკრაინაში, უკრაინისგან განსხვავებით, აქ არ არის თავდაცვის ხაზები და უკრაინულ ძალებს უფრო თავისუფლად შეუძლიათ მოქმედება. სადაც მანევრი უფრო შეუძლიათ, როდესაც უკრაინის ტერიტორიაზე იმდენად ძიმე თავდაცვა აქვს რუსებს მოწყობილი, ეგრეთ წოდებული სუროვიკინის ხაზი, რომ მანევრის საშუალება თითქმის საერთოდ არ არის. ბატონო ლაშა, თქვენ როგორ ახსნით, რომ უკრაინა არ ლაპარაკობს მოკლედ ბევრს იმაზე, რაც ხდება რუსეთში? აი, რაღაც ფსიქოლოგიური ომის ნაწილია, თუ როგორ უნდა შევხედოთ ამ პროცესს? არც არაფერი აქვს ალაპარაკო, ყველაფერი ლაპარაკის გარეშეც გასაგებია. ასევე მინდა გითხოთ ინფორმაცია, რომლის შესახებაც ჩვენ მაყურებელს მოუყევით, რომ აფხაზი და ოსი ეგრეთ წოდებული მოხალისეები გადაისროლეს რუსებმა. აი, რას გვეუბნება ეს ადგილზე შექმნილი ვითარების შესახებ?
Ну, ძალიან უჭირს რუსეთს, ეს რას გვეუბნება, კიდე იცით? Რამდენად დაუცველია რუსეთ. ეხა ჩვენ რო სადღაც ალბათ 1000 კაცამდეა, ხო, რომელიც თელი კურსკის ოლქს უთევს, ხო? კურსკის ოლქი გაცილებით დიდია, ვიდრე აფხაზეთის ოკუპირებული და სამხრეთ ოსეთის, ანუ ცხინვალის რეგიონის ოკუპირებული ტერიტორია ერთად აღებული, ხო? დაუცველია და აფხაზებს და ოსებს თუ უნდათ რომ კურსში დაიხოცონ, დაიხოცონ რა. აი რაღაც საზარბაზნე ხორცად იყენებს, აი როგორ უნდა შევხედოთ ამ პროცესს? ძალიანაც მოხალისეები არიანო, ასეთი იყო ფორმულირება. ხო, არა აქ მნიშვნელობა მოხალისეები არიან თუ ძალით მიერეკებიან ახლა, როცა ტვინი არ აქვთ და თავის სამშობლოსთან, საქართველოსთან ერთად ყოფნა არ უნდათ, ეს ბედიელოდებათ. ბატონო აშა, მაინც მედია არის კონცენტრირებული იმაზე, რაც ხდება რუსეთის ტერიტორიაზე, ეს უჩვეულო კადრები ვნახეთ და ის პროცესი, რომელიც იქ ვითარდება. უკრაინის ტერიტორიაზე გითხარით, აი თქვენთვის რა არის თვალშისაცემი, რაზე ხართ კონცენტრირებული, მაგალითად, როდესაც კითხულობთ ხოლმე და ეცნობით რა ხდება უკრაინაში, აი რომელ მონაკვეთზე რა ვითარება აი ამ მიმართულებით? ძალიან ხისტი თავდაცვითი ოპერაციებია ყველა მიმართულებაზე. ერთადერთი სადაც რუსეთი ცდილობდა რაღაცა სახის უპირატესობის მორკვევას უკვე რამდენიმე თვეა, ეს არის ავდეევკა პოკროვსკის მიმართულებაზე მძიმე შეტევებს ძირითადად. მე ამას ვეძახი ცოცხალი ძალის შეწყვეტის ხარჯზე და მძიმე საარტილერიო დაბომბების ხარჯზე, მაგრამ მე უკვე ვივარაუდოთ ამამათ, რომ კურსკის ოპერაცია იძულებულს გახდის რუსებს, რომ ძალები გამოიყვანოს უკრაინიდან და გადაჯგუფდეს რუსეთის ტერიტორიაზე. რაც ადრე თუ გვიან ბზარს გააჩენს რუსეთის თავდაცვაში და უკრაინა შეძლებს უკვე თავის ტერიტორიის კიდე რაღაც გარკვეული მონაკვეთები გაათავისუფლოს. და ბოლოს მინდა გკითხოთ რა თემითაც დავიწყეთ ჩვენი ინტერვიუ, აი როგორ წარმოგიდგენიათ ამ ომის გაგრძელება რუსეთის ტერიტორიაზე? რამდენი ხანი შეიძლება დარჩნენ იქ უკრაინელები? აი როგორ ხედავთ ამ პროცესს? მე ჩემი ვარაუდით ვიტყვი, რომ თუ კი რუსეთი არ გამოიყვანს ძალებს ამ აფხაზი და ოსი მოხალისეებით თუ ცხრებივით ძალათი წასხმული ხალხით უკრაინელების შეტევას ვერ შეაჩერებს, უკრაინელების შეტევა რო შეაჩერო ბრძოლაში გამოცდილი ქვედანაყოფები გჭირდება, გაცილებით ბევრი ვიდრე უკრაინელები არიან. ამიტომ ჩვენ ნახავთ ახლა უახლოეს დღეში, რომ უკრაინის ფრონტის გარკვეული მიმართულებიდან რუსები გადაიყვანენ ქვედანაყოფებს კურსკის ოლქში, რათა ის გაამაგრონ და დაიცვან. კეთილი, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, პოლკოვნიკი ლაშა ბერიძე პასუხობდა ფორმულას კითხვებს.